კომისიებით, რომელიც ითვალისწინებს ნატახტარის დანადგარის დაყენებასა და გუნდი ნატახტარის შემოტანას ბარმინების ჯგუფის სწავლებაში, გააუმჯობესებს სწავლის ხარისხს. ეს მეტად მნიშვნელოვანია ტურიზმის განვითარებისათვის, რომ ჩვენ მივაწოდოთ შესაბამისად მომზადებული კადრები, რომ მოხდეს მომსახურების გაუმჯობესება. გიორგი გოგიტიძე, კოლეჯ ლექსის დირექტორი. ჯგუფში არის სტუდენტი და სტუდენტები არის მომზადებას წელიწადში ორჯერ ჯგუფს, შესაბამისად წლის განმავლობაში ვამზადებთ 28 ბარგას, კვალიფიციურ ბარგას. ეს მეორე ნაკადი. ეს მეორე ნაკადი.